არ შეიღებოს იქ 4 წელს არხი და შემდგომ ერთმა ზაფხულმა ფერი შეიცვალოს ამ საღებავებს და რაღაცა ფორმა დაუკარგოს. ანუ აქედან გამომდინარე, მე როგორც მახსოვს, პირველი და ორი ნომერი ჩვენ გვქონდა საუბარი, მე მგონი პირველი ორი შენობა თანამართობაში ფერები იქ არ იცვლება, იწმინდება, იმიტომ რომ ანუ ის დაცულია ის მომენტი, რომ დიახ. მაშინ პარკის მხარე იგივე ფერება ჩავიდეს ბოლომდე. სადაც პერმანენტული კი ბატონო, ანუ თავისებურებაზე იყო საუბარი კი ბატონო მაგ თემას, ანუ ეს ოთხი კორპუსი ანალოგიური სიტუაცია და განსაკუთრებით ის ორი კორპუსის, რომლებიც იყო სპეციფიური ფერით იყო დამუშავებული და როცა შეიღება იქ არქიტექტურების გარკვეული მოწეს ქონა შეკიდული და გენზიები, რომ იქ შეგება ისე არ შეიძლება და სპეციალურად ნაირად უნდა შეგებილიყო და ამის შემდგომ გარეცხილიყო და ამის შემდგომ ის პირვანდელ სახეს აღიდგენდა. აქ ორნამენტები შეიძლება ანუ ის ორნამენტები, რომელიც შემდგომ არის დამატებული, იმის ფერის ცვლა შეიძლება შეთეთრდეს, გალამაზდეს, დანარჩენი რაც ანუ დამუშავებულია იმათ თანამართებაში, ალბათ იგივე მომენტი დარჩება. ან დანარჩენი პროცესში რაც იქნება კონსულტაციები მაქსიმალურად და დამატებით პროცესშიც იქნება ჩვეულებრივად. და ანუ ტენდერი გამოცხადებული არის, ალბათ დაახლოებით მარტის შუა რიცხვებიდან დაიწყება რეაბილიტაცია. სავარაუდოდ ხო ბატონო და 11 ანუ ალბათ მარტის ბოლოსკენ დაიწყება რეაბილიტაცია, ანუ თუ გეგმით ჩვეულებრივად წავალთ დამატებით რაღაცა ხარვეზები არ წამოვა, ანუ ეს უკვე საპენდერო დოკუმენტაციური მხარეებია. და ნუ დაახლოებით ჩვენ დეკემბრი, ნოემბრის ბოლომდე გვაქვს ტენდერის პროცესი ჩადებული შესრულების ვადა ამ პერიოდში, ანუ კომპანიამ თვითონ უნდა შეასრულოს შეგნებულად ნაბედი და ანუ გამოცდილებები საკმაოდ მაღალი ჩაეწერა კონკრეტულად გამოცდილებები ანალოგიური სამუშაო წარმოების, იმისთვის რომ ვთქვათ არ მოხდეს ისე რომ ზღვაზე ასფალტის ვინც აგებს ის მოვიდეს და ფასადებზე იმუშაოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ანუ ვთქვათ ნებისმიერი სხვა, ანუ სპეციფიკური სამუშაო აქედან გამომდინარე, ანუ სპეციფიკურ სამუშაოს სპეციფიკური სპეციალისტები ჭირდება. აქედან გამომდინარე, ანუ მაქსიმალური ყურადღება იქნება მიქცეული დამატებითი ჯგუფი გავაკეთეთ მერიაში, ეს არის ტექნიკური ზედამხედველობის სამსახური, რომელიც იანვარში დაფუძნდა და ნუ ეხლა წარწერს როგორც გავაკომპლექტებთ რამოდენიმე თვეში რაღაც ნაწილი მიღებული ყავს, რომელიც უშუალოდ გავს პროფესიულ ობიექტების პირად კონტროლს განახორციელებს..